ვინაიდან ჩემი დიაგნოზი იყო სიცოცხლისთვის საშიში. ამიტომ ოპერაცია იყო სასწრაფოდ გასაკეთებელი. მივმართე ბატონ ვლადიმერ წიქარიშვილს. მე ვარ ირმა ბარბაქაძე, 50 წლის. დიაგნოსტირებული ჰქონდა ვესტიბულური შვანობა და თვითონ დაავადება გამოვლინდა წონასწორობის დარღვევებით, კოორდინაციის მოშლით და სმენის დაქვეითებით. ერთადერთი ამ ოპერაციიდან, რისიც მეშინოდა, იყო იმის შიში, რომ მიმეღო სახის დეფორმაცია, მაგრამ რადგან ბატონმა ვლადიმერმა ამიხსნა ყველაფერი და შეიძლებოდა, რომ ამ რისკის გარეშე გამოსულიყავი ამ ოპერაციიდან, თავისთავად მივიღეთ გადაწყვეტილება და გამიკეთა ოპერაცია. ქირურგს უწევს სიმსივრის ამოკვეთის დროს მაქსიმალურად დაზოგოს და შეინარჩუნოს ანატომიურად და ფუნქციურად ის სტრუქტურები, კერძოდ ნერვები, სიზარღვები, ტვინის სტრუქტურები, რომელიც კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის პაციენტის სიცოცხლის ხარისხისთვის და სიცოცხლისთვის. ოპერაციის მსვლელობის დროს ჩვენს მოვახერხეთ სიმსივნის უდიდესი ნაწილის ამოკვეთა და ინტრაოპერაციულად შესაბამისი ტექნოლოგიების გამოყენებით ასევე მოხერხდა როგორც სმენის, ასევე სახის ნერვის ფუნქციის შენარჩუნება. ოპერაციის შემდგომმა პერიოდმა საბედნიეროდ გართულების გარეშე ჩაიარა და პაციენტი დამაკმაყოფილ მდგომარეობაში გაეწერა კლინიკიდან. მივედე ექიმს, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი იმედი მქონდა ბატონი ლადოსი და ოპერაციამაც მართლა ჩაიარა ყველანაირი გართულებების გარეშე. თავს უგრძნობ ძალიან კარგად, ვარ ბედნიერი, დაუბრუნდი ჩემ ოჯახს ჯამრთელი, ჩემი დაავადებიდან გამომდინარე. დიდი მადლობა ბატონ ვლადიმერს და ზოგადად მის გუნდს.